დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და შემოგიერთდით სტუმართან ერთად, არაჩვეულებრივი ადამიანი და ერთ-ერთი ჩემთვის საყვარელი და გამორჩეული მუსიკოსი, LOUDspeakers-ის ფრონტმენი ბატონი ლევონ ლაურდაძე მერთვება. ხანგრძლივი მცდელობების შემდგომ დადგა ჩემთვის ის ნანატრი დღე, როცა შორიდან შემიძლია მივესალმოთ ჩემს სტუმარს. ლევონ, გამარჯობა, როგორ ხარ? გამარჯობა, დღემშვიდობის, არამუშავს, თავადაც მიდია კარგად. მადლობა. ტელევიზიას და რა თქმა უნდა მთლიანად ქუთაისს, რომელიც ძალიან მომენატრა მეპირადა. კი ბატონო, და ალბათ ეს მონატრება დროული იყო, ხო? მონატრების მომწიფება, ასე რა ვთქვა, მალე ჩამოგზანდები ქუთაისში, თუმცა იქამდე გვაქვს სხვადასხვა სასაუბრო თემები. პირველ რიგში მომახსენია აბა დედაქალაქში რა ხდება. კარგი ამბები თუ დაგიგროვდათ. დედაქალაქში არნახულად ბევრი კონცერტი მიმდინარეობს და ყველა ჯგუფი, რომელიც ასე ვთქვათ აქტიურად მოღვაწეობს ქართულ ალტერნატიულ სცენაზე, ასევე აქტიურად მართავს კონცერტებს. Ну, კონცერტები მარტო თბილისში არ არის. ქუთაისიც იქნება ამის ნათელი მაგალითი და აქამდე უკვე ზუგდიდში და მესტიაში ქონდა კონცერტები, ასე რომ მგონი ნელ-ნელა დაიძრა ეს ყველაფერი და მეტია ვერაფერი ვერა შეაჩერებს. მოკლედ, თქვენ ჯგუფზე პანდემიამ რა კვალი დატოვა, მითხარი? პანდემიამ, როგორც ჩვენ ჯგუფზე, ასევე ხელოვნების ყველა წარმომადგენელზე და ყველა ადამიანზე რაღაც კვალი დატოვა, უარყოფითიც დადებითიც. ჩვენზე მოახდინა ის, რომ ალბომი გამოვეცით თან 25 დეკემბერს, ხო? არ დამვიწყებია. დეკემბერს სპეციალურად დავუმკვიეთ ამ თარიღს, შობას მოკლედ და რა თქმა უნდა პანდემიამ შეგვაყოვნა ფიცილად, მაგრამ ნუ მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი მაინც უკეთესობის კენ არის და თავი არის და თავი არის მოთმინება და ნუ ის ვაც მოვა. ლევონ, ნახე 25 დეკემბრიდან 10 ივნისამდე საკმაოდ ბევრი დრო გავიდა და უკვე შეგვიძლია შევაფასოთ, ხო, განსაკუთრებით თქვენ აი ამ ალბომმა რა ტიპის შეფასებები გამოიწვია და რეზონანსი მსმენელებში? ალბომმა გამოიწვია დადებითი შეფასებები, მინდა ვთქვა, განსაკუთრებით არის ხმა, იმიტომ რომ როდესაც ადამიანები უსმენენ, ყველას უჩნდება ის აზრი, ნუ ვინც გამიზიარა, რომ ძალიან კარგად ისმინება და ხარისხობრივად არის უკეთესი ვიდრე პირველი ალბომი. და ეს გაუმჯობესება ხარისხობრივად რამ განაპირობა, რომ მითხრა? ხო, განაპირობა პირველ რიგში გვაჯის სარტულობამ, ლენო რეკორდსის ძალიან გამართულმა აპარატურამ და ტექნიკამ და მე მგონი ჩვენც რაღაცა ცოტათი მაინც დავიხოცეთ ი ალბომიდან მეორე ალბომამდე და ნუ ერთი სიამოვნება არის კონცერტებზე ამ სიმღერების დაკვრა. მიუხედავად იმისა, რომ ალბომის გამოშვება გაგვეწელა პანდემიიდან გამომდინარე, მაინც ანუ არ ჩავითვლით ხელი, იმიტომ რომ დარწმუნებულები ვიყავით, რომ ეს ალბომი უნდა გამოსულიყო და არ შეიძლებოდა უბრალოდ ასე ვთქვათ წარსულს გაყოლოდა. ამიტომაც გვიხარია, რომ გამოვიდა და ახლა უკვე უფრო მეტი მონდომებით იმ სიმღერებზე ვმუშაობთ, რომლებიც ჯერ არსად არ შესრულებულა და არსად არ დაკვრა. და რამდენი სიმღერაა ეს ჯამში, რომ მითხრა? კომპოზიციები, რომელიც აი ახლა დაიბადა და ალბათ მოვისმენთ, ხო? მალე ან ადრე თუ გვიან მაინც. რამდენიმე სიმღერა არის დაახლოებით 3-4 შეიძლება მეტიც იყოს, ანუ ზოგი თითქმის დასრულებულია, ზოგი იდეის დონეზეა. და ნახოთ, აი როგორც კი ეს აქტიური საკონცერტო პერიოდი ჩაივლის, შემდეგ უფრო აქტიურად გადავინაცვლებ სტუდიაში და მივიყავ ახალ შენ. ბატონი ლევანი წერს სიმღერის ტექსტებს? ბატონი ლევანი წერს სიმღერის. აბა მითხარი, ახლა მუზები როგორ იბადება და სად პოულობ ხოლმე? ჩემ შემთხვევაში შეიძლება არ იყოს საჭირო კონკრეტული შემთხვევა ან მომენტი და შეიძლება უბრალოდ დაიბადოს იდეა. და მუზა და იდეის წყარო არის ძალიან მრავალფეროვანი. ზოგადად ადამიანის ცხოვრებაში უამრავი რაღაც ხდება, რამაც შეიძლება გავლენა იქონიოს და გამოხატულება კონკრეტული სტატი. ამ შემთხვევაში დიდწილად მუსიკით ხდება ამის გამოხატვა, ასე რომ კონკრეტულად ეს იქნება სიყვარული, მეგობრობა, ის რთული რეალობა, რაშიც გვიწევს ცხოვრება, ყველაფერი ეს შეიძლება ერთმანეთ შეერწყას, ასე რომ აი წინასწარ არ ვიცი ხოლმე და ეს არის ყველაზე მაგარი პროცესი, რომ უცებ შეიძლება რაღაცა იდეა დაიგვარდეს. აი
აი მაშინ როცა გადაცემა მიყავს ეს იდეა თუ დაგბადებია და დაგიმოხრუჭებია მუზები. ახ ცოტა ხანი მადრობეო ეთერს დავასრულებ და მე მოგხედავთ თუ ეგეთი არ ყოფილა რასოდეს. შე რომ მოგივიდეს რაღაც მუზა ხა და ეთერი გააჩერა. გადაცემის წაყვანის დროს ნაკლებად სიმართლე ხა. თითქმის მთელი ყურადღება მაინც ლაივ რეჟიმზეა მაშინ მიმართულობა. ხო, აი ვერ გეტყვი რა. ანუ ძირითადად სიმშვიდეში მოდიან ეს მოზები. როცა განმარტოვდები. ყველა სიმღერის იდეას თავისი დრო აქვს და სიმშვიდეში მოვა თუ ქაოსში, ია გადაწყვეტს ამას მოხდეს. კი ბატონო, არაფერს არ გვეკითხებიან, ხო? მოზები. ლევან, აი ეს გამოხატულება, შეგრძნებები, მეგობრობა, სიყვარული, ომი, მშვიდობა. ანუ ტექსტებს კვლავ ინგლისურ ენაზე შემოგთავაზებ თუ ქართულით შემოიპარა თქვენს შემოქმედებაში ქართულენოვანი ტექსტები? სხვათა შორის ძალიან გიხდება ქართულად. ამღერებული ლევანიც მოწონს მსმენელებს. აი, რა არის, ძირითადად ინგლისურ ენოვანი იქნება, ბევრი მეუბნება აქტიურად რატო არ მღერი ქართულად. მაგრამ აი რა არის, მე ვერ წერ სიმღერებს ისე რომ დავჯდე და ახლა უნდა დავწერო სიმღერა. ნუ გიტარი თავისით მოდის იდეა და ქართულენოვანი ტექსტი ორი სიმღერა გვაქვს ქართულენოვანი, ორივე სიმღერა თავისით მოვიდა. პირიქით გამიხარდა. რომ არ დაშავდე და შემახსენა მეორე სიმღერა? იგი არის შენ ქვია, სიმღერას რომელიც ასე ვთქვათ კუსტარული ჩანაწერი. ამიტომ არ ვიცი ალბათ კარგად. არც გაგვიცელებია დიდად. ო, იქნება ქართული ტექსტის ასე ვთქვათ იდეა, პირიქით მე ძალიან გამიხარდება და არანაირად არ უგულებო ამ პირიქით სიამოვნებით ვეცდები განვავითარო. ჯერჯერობით რაც იწერება ახლა ახალი სიმღერები არის ინგლისურ ენოვანი, ერთი სიმღერა რომლის გამოშვებაც იდეაში ამზაფულს გვინდა, უნდა გვინდა ვიდეოკლიპის თანხლებით, სწორედ იმ რეალობას ასახავს, რაც დღეს გვიდგას თელმსოფლიოს და ბოლო წლებში, ნუ ჩემთვის რთულად განვითარებად პროცესებს გამოხატავს. ანუ ეს ზაფხული სიურპრიზები იქნება, ხო? ეს ზაფხული სიურპრიზია. იმედი მაქვს რომ იქნება, კი და ისეთი სახით გამოიცემა, როგორადაც გვინდა გამოვიდეს. და ეს დიდი პაუზა, რომელიც ალბომიდან 25 დეკემბრამდე იყო, ანუ ფიქრობ, რომ ასე არ გაჭიანურდება, ხო, მომდევნო ალბომი? და უფრო მალე ვიხილავთ. ნება თუ ეგრეთ წოდებული, კი ანუ 3-4 სიმღერისგან შემდგარი არ ვიცი, თუმცა იმაში დარწმუნებული ვარ, რომ კი. დაახლოებით 7 წლიანი პაუზა. ლევან, ჯგუფში რა ხდება? ახალი წევრები რამაც სრულება ხო არ არის? ჯგუფში სრულება არ არის ჩემი ბოლო ჩარტის შემდეგ. ან ნუ ბუბულა ისე ვენთანაც უკავს და უკავს რატომ დარგაგანში და ბუბულა დარგაგანთან ერთად 17-ში გასტუმრება, შემდეგ დაგველობება ჩვენ და 18-ში უკვე ჩვენთან ერთად დაუკრავს ქუთაისში. მოკლედ, მაშინ შევეხოთ ხო აი ამ ორ დღეს, რომელიც მე პირადად ძალიან მიხარია და მრავალი წლის განმავლობაში ვცდილობდი თუ ამ თუ იმ ადამიანისთვის, ვისაც ხელიწიფებოდა რაღაც წვლილი შეეტანა ფინანსური, მორალური თუ ასე შემდეგ, აი ეს ნანატრი დღეებიც დამდგარიყო და მე მიხარია რომ გვიახლოვდება. მოდი მითხარი ახლა როგორ ემზადები ამ ლაივისთვის? შეიძლება ითქვას მზად ვარ უკვე იქიდან გამომდინარე რომ დაახლოებით 2-3 კვირის განმავლობაში 5-6 კონცერტი ჰქონდა უკვე. მზად ვართ კონცერტისთვის, მაგრამ რა თქმა უნდა გამორჩეული იქნება ჩვენთვის ქუთაისში დაწყება. იქიდან გამომდინარე ერთი მიზეზი არის რომ დაახლოებით 7 წელი არ დაგვიკავს ქუთაისში და ძალიან გწდებოდა გულის სიმართლე გითხრა, რომ ამ ხნის განმავლობაში რაცა ნუ არ ვიცი დაინტერესება თუ ბევრ პრობლემასთან არის ალბათ დაკავშირებული ეს ყველაფერი, რომ სამ ჯგუფების აყვანა მოხდეს დედაქალაქიდან. პლუს რა თქმა უნდა ქუთაისი როკის ქალაქი. ეგაზე თანხმდებით, ახლა არ გვინდა დებატები. ამკიცებს ეს ქალაქი ამას და ნუ მოკლედ ორმაგაც ასახარულოა, რომ დაუკრავთ ენთან. და დაუკრავთ ბიგ კონცერტს დაახლოებით. დაახლოებით რამდენ კომპოზიციაზეა საუბარი? 15 სიმღერას დაუკრავთ.
Ano, albat ეს იქნება ძველი და ახალი ალბომიდან რაღაც საინტერესო და ჰარმონიული ნაზავი, ხო? ასევე სიმღერები, რომელიც არც ერთ ალბომში არ არის შესული, ვეცადეთ გახსნათ ესეთი მიქსი გაგვეკეთებინა და მე მგონი რომ ქუთაისში ესეთ ფილა შეხვდებიან. აუცილებლად. სხვაგვარად როგორ შეიძლება. ლევან, ჩვენი ერთ-ერთი ბოლო შეხვედრა გამახსენდა, ანუ შეხვედრაში ესეთ დისტანციურ ჩართვას გულისხმობდა ბრძანებაში და ცოტათი გამეკვირდა, რომ ის კომპოზიცია, რომელიც თქვენი ბენდის სავიზიტო ბარათია, მე საერთოდაცო არ მიყვარსო ისეო, როგორც თქვენ გიყვართოდა. ხომ შეასრულებ ამ კომპოზიციას, რომელიც ძალიან მიხარია, როცა ქალაქის ეგრეთ წოდებულ ცენტრალურ ნაწილში გადავადგილდები ხოლმე, ვისმენ ამათო იმ კაფე, თქვათაშორის ძალიან გემოვნებიანი ბარიდან და ასე ინდივიდუალურადაც უსმენენ ადამიანები. Gulis qetas khomar chaidan chveni misamartit da kho sheasrulob am kompozitsias. Itsi ra aris nana, fikrobit ragatsa periodi ro chota movida qelshi es singera da modi ragats periodi agar daukrat konsert. Shemdeg miuqtit rom am singeris ar dakra aris danashauli, itoro chemi gadmosakhedidan ragatsa sakhalkho singeris ase vkat დანიშნულება მიიღო უკვე, იმიტომ რომ ყოველთვის ეს სიმღერა იკრება მსმენელისთვის, ხალხისთვის. ყველა სიმღერა იკრება მსმენელისთვის, მაგრამ ეს განსაკუთრებით არის ის რაღაცა ჰარმონიული კომუნიკაცია მსმენელთან. როდესაც მთელი ტექსტის სიმღერის განმავლობაში მსმენელი მღერის. არ ჩერდება, ხო? ხო, არ ვიცი. დიდი ფუფუნება არის ჩვენთვის და ძალიან სასიხარულო ამბავი. ამიტომაც აკვის უფლება ჯერჯერობით არ გვაქვს. ისე ეს სიმღერა როდის შეიქმნა თუ გახსოვს ისტორია, კომპოზიციის შექმნის ისტორია? ეს სიმღერა შეიქმნა მაშინ, როდესაც LOUDspeakers-ი ნელ-ნელა უფრო და უფრო მეტ მსმენელს იძენდა. ანუ საუბარია 2011-2012 წლებზე. და ამ სიმღერის ავტორები ვართ მთლიანად ჯგუფი, მაგრამ ჩვენი პირველი კიბორდისტი ალექსანდრე დოლიძე და მე და შემდეგ უკვე გადაწყდა იქიდან გამომდინარე, რომ პირველ ალბომში არის შეტანილი სიმღერა, პირველ ალბომში ამ სიმღერის შეტანას თავისი ბექგრაუნდი ჰქონდა, უკვე მსმენელის დიდ ნაწილს მოწონდა და შეტანის შემდეგ არ ვიცი, კიდევ უფრო დიდი პოპულარობა მოიპოვა და რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია, რომ გვაქვს ისეთი სიმღერა, რომელიც ასეთ სიყვარულს იმსახურებს. კარგი, დაიბადება კიდევ ერთი ახალი კომპოზიცია, რომელიც გადაჭრდილავს ამ სახალხო სიმღერას, როგორ ფიქრობ? რა არის ველოდებით? აჰა. ო, ალბათ იქნება კიდევ მსმენელი მაინც ისეთი არის და კრიტიკულიც არის და მეორეს მხრივ ადამიანები რაღაცას რომ შეეჩვევიან და ბოლომდე შემდეგ შეიძლება მას და სხვა რაღაცაზე გადაერთვან. ამიტომაც ნახოთ როგორ განვითარდება ჩვენ საწუწუნო არაფერი ალბომში. ლევან, ისე დღეს ხო ძალიან ბევრი საინტერესო ბენდია, საინტერესო პროექტია, ხო? იმატებს მათი რაოდენობა, ასაკობრივად კიდე მრავალფეროვანი არჩევანი გვაქვს. აი, რა უნდა გააკეთოს ჯგუფმა იმისათვის, რომ საკუთარი თავი და ადგილი იპოვოს და დაიმკვიდროს, როგორ ფიქრობ? გარდა იმისა, რომ ალბათ ეს დიჩრომასთან არის დაკავშირებული, კიდე ჭირდება, ხო, რაღაც სხვა დეტალები? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, სიყვარული, ანუ ოდერისთვის აკეთებ ამ საკუთს. ანუ უნდა დაარქვა სახელი, ეს თუ არის უბრალოდ გართობა, უნდა თქვა რომ ეს არის ჩემი ჰობი, უბრალოდ გართობა. ეს თუ არის შენი ცხოვრების საქმე, მაშინ ანალოგიურად შესაბამისად უნდა ემსახურო როგორც შენი ცხოვრების საქმე. ასევე ვფიქრობ რომ თქვენთან ზოგადად რთულია ხელოვნების სფეროში რომ შენი საქმე აკეთო სტაბილურად იტყანს და არაფერმა არ დაგაბრკოლოს. დროს უნდა გაუძლოს, ჩემი აზრით, საქართველოში ხელოვანმა, კონკრეტულად მუსიკოსმა. უნდა იცოდეს, რომ ეს არის მისი საქმე და მიუხედავად ნებისმიერი პრობლემისა, ალბათ პანდემია, ალბათ პირადი პრობლემები, რომელიც ადამიანებს აქვთ, მიუხედავად ამისა, მაინც აკეთოს, დაუკრას, იმუშაოს, ივარჯიშოს, ირეპეტიციოს და მე ვფიქრობ, რომ თუ ადამიანს სწორად აქვს საქმე არჩეული, წარმატება მოვა
აუცილებლად. უბრალოდ ყველაფერს თავისი დრო აქვს და საჭიროა ამ ყველაფერს მოპოვოს. ნახე, მაგრამ აი ჩვენს რეალობაში არსებობენ ჯგუფები, რომლებიც თავის როზე შეიკრიბნენ იმის გამო, რომ უბრალოდ თქვათ დრო სასიამოვნოდ გაეტარებინათ და შემდგომ გადაიზარდა ეს სიყვარულში და გადაეკცათ ცხოვრების ნაწილად. ხო, პირდაპირ არ ხდება მაგალითად, ალბათ თავის როზე არ თქვენ არ შეიკრიბეთ იმისთვის, რომ მოდით ბიჭებო დროს გაუძლოთ და შევქნათ ისეთი სიმღერა, რომლის არ შესრულებას არ გვაპატიებენ, ხო? აი ესე კატეგორიულად ნოვიტყვით ალბათ, ხო? შეიძლება პატარა ბენდები და ახალგაზრდა მუსიკოსებს დაეკარგოთ იმედი, რომ გორილოთ არა, უბრალოდ დროის გაძლება სწორედ ეს არის. თუ ადამიანს სიამოვნებს საქმის კეთება დროსთან ერთად, ანუ დროის სიამოვნება და შეუყვარდება, ან პირიქით მიხვდება, რომ ეს საქმე არ არის ვიქმედებად მას სურს და ასე ვთქვათ, წინა პლანზე უნდა დააყენოს ეს საქმე. ამას ადამიანი თვითონ ნახავს, უბრალოდ როდესაც ჯგუფი იკრიბება, აქ კიდევ უფრო რთულ ამბავთან არის საქმე. რამდენიმე ადამიანმა უნდა გაუგოს ერთმანეთს და გაუგოს ადამიანურად და შემდეგ საერთო საქმე აქ. მუსიკალურად, ხო? რა თქმა უნდა. ამიტომაც ძალიან ბევრი ნიუანსი არის. თავი არის, რომ თითოეული ადამიანი მუსიკოსი დარწმუნებული იყოს იმაში, რომ იმ მომენტში მან სიამოვნებს ეს ყველაფერი. და ნუ 10 წლის შემდეგ რა იქნება და საერთოდ ვერ ვფიქრებდი, რომ გავიდოდა 12 წელი და ისევ LOUDspeakers-თან ერთად გავაკეთებდი ამ საქმეს, ან საერთოდ გავაკეთებდი ამ საქმეს, მაგრამ ხოვრება ამიტომაც არის კარგი. და საბოლოო ჯამში მაინც პრემიერი მიუხედავად იმისა, რომ დღეს ალბათ ჯოჯო ხეთი უფრო არის დედამიწაზე, ვიდრე რაღაცა მშვენიერება და სამოთხე. მაგრამ უნდა ვიპოვოთ ხო ეს მშვენიერება ჩვენ, პატარ-პატარა დეტალები. ბევრი მომენტია ცხოვრებაში, რაც გვარწმუნებს იმაში, რომ ცხოვრება მშვენიერია და თუნდაც დავიმეორებ, რომ 12 წლის შემდეგ ამ საქმის კეთება LOUDspeakers-თან ერთად ჩემთვის ამის და ნათელი მაგალითია. ლევან, გასაგებია, რომ 18-ში მობრძანდებით ქუთაისში. და დარწმუნებული ვარ, რომ არაჩვეულებრივი საღამო იქნება, კარგად ჩაივლის ეს ლაივი, მაგრამ თქვენი ზაფხულის კალენდარი როგორია? ნუ რა ვიცით, ახლა სად დაუკრავთ, როდის დაუკრავთ? ზეგ მივდივართ კაჭრეთში, დაუკრავთ ამბასადორში, შემდეგ 18-ში მივდივართ თქვენთან ქუთაისში და კიდევ რაც ვიცით, არის 7 აგვისტო, როდესაც ბათუმში დაუკრავთ მონოპოლში, ჯერჯერობით ეს არის რაც პრობლემა არის. ო რაიმე კიდევ დაზუსტება, დაიმიშნება, რა თქმა უნდა, ჩვენს მსმენელს ავუყოთ ვას. Ну, საწინააღმდეგო არაფერი არ გაქვს ფაქტიურად. არანაირად. ძალიან კარგია, მოკეთ, მე ძალიან მიყვარს თქვენი შემოქმედება, ძალიან გაფასებთ, ძალიან გულშემატკივრობთ, მიხარია, რომ 18-ში შეგვეძლება ქალაქს რომ გიმასპინძლოთ და იმედია, ძალიან ბევრ კარგ ემოციას წაიღებთ თან, ხო? ორმხრივია ალბათ ლაივი, ეს არ არის მხოლოდ მუსიკოსის სიამოვნებისთვის, ან პირიქით, რომ მოდი ნანა მის სიამოვნოს აუცილებლად, ეს ალბათ ემოციების გაცვლაა, ხო? ისა რა მოხც გაძლევენ ხოლმე ყველაზე ხშირად მსმენელები? რა შეგრძნება? ანუ რა მოხციღებს მსმენელებისგან, რა ემოციები და შეგრძნებებია თუ ენით აღუწერელია? საბოლოოდ, ნუ არის რა თქმა უნდა გამორჩეული კონცერტები, შემდეგ უფრობით სავსებად ემოციები. და ყოველი კონცერტის მიმდინარეობისას ხვდები, რომ მსმენელის გარეშე მიუხედავად იმისა, რამდენად მიყვარს ჩემი საქმე, მაინც თვითონ აზრი ეკარგება ამ ყველაფერს. ამიტომაც იყო ძიმე პანდემია, როდესაც ონლაინ კონცერტები მიმდინარეობდა და მსმენელთან კომუნიკაცია არ ჰქონდა. მსმენელისთვის იქნება ძირითადად სიმღერები, მაშინ არც უნდა ქონდეს პრეტენზია, რომ კონცერტზე გავიდეთ და დაუკრავთ, ხომ? მსმენელი არის ის მთავარი ლოკომოტივი, რაც გვეხმარება ჩვენ ამ 12 წლის განმავლობაში და ხო, ბოლომდე სიტყვებით ვერ გადმოუცემ იმას, რა გვიცნობ ამ ყველაფრით. ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ ამბლად ვამოყოთ ჩვენი მსმენელი, ზოგადად ქართველი მსმენელი, იმიტომ რომ ძალიან იხვეწება, მათი რიცხვი იზრდება და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადავუხადო მათ ერთგულად გვერდში დგომისთვის. მე კი მადლობას გადაგიხდით დღეისათვის, რომ დრო დამითმედა იყავით ჩვენთან ერთად და 18-ში შევხვდებით აუცილებლად ერთმანეთს. დროებით აღმშვიდობები ლევან. მე რეკტა შევხვდებით მალე. დროებით, მადლობა.
ბევრი წარმატება ჩემს საყვარელეს ჯგუფს. ძვირფასად ელემაყურებლებო, მოკლედ ჩემი სტუმარი გახლდათ, როგორც უკვე მოგახსენეთ, მუსიკოსი ლევან ლაუდაძე. ჩემი და თქვენი ურთიერთობა კი რამოდენიმე წუთში გაგრძელდება, დამელოდეთ დროებით.